აი ახლო და სამების ულამაზესი ტაძარი. აი ძალიან ახლოს მოცურდნენ ჩვენთან დედები. ახლა ფეხებს უყურებ. კი, როგორ ცურავენ. საოცარი ბამარია ბავშვებო. ენით რომ ვერ აღწერ ისეთი ვარდების მარჯობად ბავშვებო. ჩვენ ხართ არზე აკო და პრინცესები. დღეს ჩვენ მოვედით სამებაში. ნახეთ რამხელა ტაძარია ბავშვებო. უდიდესი. მოდი აბა დავათვალიეროთ რა ხდება. არის სამრეკლო და უდიდესი ზარი. სამების უდიდესი ზარი. წარმოიდგენია რამხელა ხმა ექნება და პატარა ზარებიც არის კიდე ძალიან ბევრი. აქ ასეთი ლამაზი გალავანი აქვს გაკეთებული. ულამაზესი. ღვთისმშობლის ხატით. სამების ეზოში უამრავი ზეთისხილი ყოფილა ბავშვებო. ნახეთ რამდენია სხია. და ესეთი დიდი ხეა. ჩვენ რომ ძალიან გვიყვარს ზეთისხილი. ხო, ალივკი. ალივკა მასლა очень полезно. ძალიან სასარგებლოა ზეთისხილი. ბავშვებო, მე რაღაცის ხმა მეკითხე. თურმე გედების ხმა ერთი ცურავს. აი ძალიან ახლოს მოცურდნენ ჩვენთან დედები. ახლა ფეხებს უყურებ. კი, როგორ ცურავენ. აი მოგვესალმენ დედები. ვი! ახლა უყურებ ეგერ პაულინია და ეგერ ბატი. კვატი. აა, კვატიც. მაგრამ ეს კედები აგერ მოვიდნენ ჩვენ საპატიცემულოდ ახლოს. ერთი გიოზომებია, მაგრამ. ბავშვებო, ალენი მოვიდა. ალენი. აა, დაიმალა, დაიმალა. ლამაზია მაინც. მოდი, მოდი, იქნებ ლამაზი კუდი გაშალო. არ გაგვიშალა ლამაზი კუდი. ეტყობას. აქ რა ლამაზი ყავილები. აი ახლო და სამების ლამაზესი ტაძარი. მოდი აბა ზემოდან გადავიღოთ. მე ყველაფერს
ლამაზი ვარდები. ულამაზესი ბაღნარია სამების ეზოში. ულამაზესი ბაღნარი. ბოზიკოტე. საოცარი ბაღნარია ბავშვებო. ენით რომ ვერ აღწერ ისეთი ვარდების ბაღი. ვარდების ბაღი მართლა ულამაზესი. ანა დას მე ძალიან მიყვარს ბავშვებო ყვითელი ვარდები. ხო, ერთი ჩემი კოშკი ბადერია. ჩემ მამამ მომიტანა ზუსტად ეგეთი ყვავილი. სამების ეზოში ბავშვებო ასეთი ლამაზი ყვავილების ბაღია. ყვავილების ბაღი. დაიღალენ გოგონები. Like it, hit that subscribe button, and subscribe. Later.